ემიდა შევახსენო სახელმწიფოსაც, ხელისუფლების წარმომადგენლებსაც, რომ სახელმწიფოს უმთავრესი ვალდებულება არის სამუშაო ადგილების ქვეყანაში შექმნის წახალისება და მხარდაჭერა. ჩვენ ისიც გვესმის, რომ სახელმწიფო თავად არ ქმნის სამუშაო ადგილებს, მაგრამ ყველა ზომა უნდა მიიღოს იმისთვის, ყველა ინფრასტრუქტურული თუ სხვა სამუშაოები გაწიოს. პროტესტის მეცხრე დღე აგარაში. შაქრის ქარხნიდან გათავისუფლებული 500-მდე თანამშრომელი ღამეს უკვე მეცხრე დღე აგარის შაქრის ქარხნის მიმდებარე ტერიტორიაზე კარვებში ატენებს. ისინი საქართველოს პრემიერ-მინისტრს მათი საქმით დაინტერესებას უკვე ბოლოჯერ თხოვენ წინააღმდეგ შემთხვევაში პროტესტის უკიდურესი ფორმით იმუქრებიან. ყოფილი თანამშრომლები ცენტრალური მაგისტრალის გადაკეტვას არ გამორიცხავენ. აგარის შაქრის ქარხნიდან თანამშრომლები დაახლოებით 6 თვის წინ გაათავისუფლეს. ქარხანას წარმოება შეჩერებული აქვს. აზერბაიჯანული კომპანია, რომელმაც რამდენიმე წლის წინ აგარის შაქრის ქარხანა იყიდა, თანამშრომლების გათავისუფლების მიზეზად ფინანსურ პრობლემებს ასახელებს. ხრე დღეა უკვე ქალები, კაცები, აბერ ამ კარავში ვათენებთ, ვაღამებთ, იმის გულისწოთ, შრომას მოვითხოვ. ჩვენ გვინდა შრომა, ხო არაფერს არ ვითხოვ. უბრალოდ გვინდა გამოგვეხმაუროს პრემიერ-მინისტრი, გვითხრას ან დადებითი, ან უარყოფითი. ჩვენ ხო ცოდონი ვართ, არა? გაეშვას ქარხანა და სამსახური ქონდეს ყოველთვის უყურებს და სამსახური იმუშავოს ხარ ამოდენა ხარხს როდ გააგო უმუშავარ ბავშვები ყავს ისინი და ჩვენ გვიდა რომ ამუშავოს ქარხანა და დასახმებული იყოს ერანიო რამ კომბინატორს ახლა წავედი პენსიაში პენსიონერი ვარ და ყოველთვის ბოლოს ვიცი რომ პენსიის პურის ფული გამაჩინა მაგრამ ხალხმა რა ქნა ეს ქარხანა არის რო იცოდეთ ატიკვარული როგორც ყველა ოჯახში ანტიკვარული ნივთია ეს ქარხანა რესპუბლიკაში 29 წელს საძირკველი შეეყარა 31-ში პირველი პროდუქტი გამოუშვა 1950-90 წლებში სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტი იყო და ბევრი ხალხი შეინახა ოჯახებიდან ჩვენს უკან და უმუშავობა არ იყოს ყველას უნდა შრომა და ყველას აქვს ოჯახი თითოეულ შეხედან იქადა кайს ჭამენ кайს ვარენ სხვასაც შეხედონ ნუ შივლები ყავს სოციალ და ოჯახებიო შე ოჯახში ვაფერი არ შეგო ეს არა ადამიანობა და მოგხედონ სანამ დუვად მოუწოდებ ისო პრემიერს ჩვენ ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები მე ვარ ერთ-ერთი აქტივისტი თქვენი ამომრჩეველი ასეც ვიტყვი რომელიც ამ ხალხს ერთად რომ საუბრობთ იქით ვარწმუნები რომ უნდა ეცხოვრათ გახარებული და ბედნიერები და შეხედეთ შედეგი და მე მინდა რომ ეს შედეგი ჩემი ამორჩევისა ხვალდაზე გარშემწყოს და ერთად დავდგეთ ძალიან აი მოვითხოვთ რომ მოგხედონ რა მოგხედონ და ეს ხალხი ღირსეული ხალხი დაუბრუნონ შრომის უფლება აგარაში მშვიდობიან საპროტესტო აქციაზე მყოფ ქარხნიდან გათავისუფლებულ თანამშრომლებს დღეს სხვადასხვა პროფესიული კავშირის წარმომადგენლები შეუერთდნენ. ეს ქარხანა უკვე მე-6 თვეა გაჩერებულია და ადამიანები უკვე მე-9 დღეა რაც სახელმწიფო ჩართულობას ითხოვენ. შეხვედრა ამ დროის განმავლობაში არ მომხდარა ჯერჯერობით, თუმცა როდესაც მე დასაქმებულს ვესაუბრე, მაგრამ მათ მითხრეს, რომ აქცია გადაინაცვლებს თბილისში და მათ ამის სურვილი აქვთ, რადგან პროტესტის ხმა აქედან არის მის, შეეცდებიან იქიდან გააგონონ. დღეს აქ დასაქმებულებს შეუერთდა საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანება და წევრი ორგანიზაცია. სხვა კომუნიკაცია არ ყოფილა, თუნდაც იგივე ხელისუფლების პრემიერ-მინისტრის გამოხმაურებას ელოდებოდნენ და მთავრობის სამცხეობრივ სხვა სახის კომუნიკაცია ხელისუფლების მხრიდან არ ყოფილა. გამართხილებელი საპროტესტო აქციები აგარაში შაქრის ქარხნის მიმდებარე ტერიტორიაზე უკვე რამდენიმე დღეა მიმდინარეობს. 500-მდე გათავისუფლებული თანამშრომელი წარმოების აღდგენას და დასაქმებას ითხოვს.